უკანონოდ მოპოვებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების განადგურების თარიღი ცნობილი სავარაუდოდ იმ შეხვედრის შემდეგ გახდება, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, მთავარ პროკურორს არჩილ კბილაშვილს და სპეციალური კომისიის წევრებს შორის შედგება. კომისია არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებით იქნება დაკომპლექტებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები კომისიის წევრებს იმ სქემას წარუდგენენ, რომლის მიხედვითაც უკანონოდ მოპოვებული ვიდეო და აუდიო მასალის განადგურება მოხდება. ასევე უწყდება კომისიას გააცნობს კონკრეტულად რა პერიოდში და რომელი სფეროს წარმომადგენლებზე ხორციელდებოდა მაკომპრომეტირებელი მასალის უკანონოდ მოპოვება. Maximalurat unda shekhunat garantiebi imisatvis rom momovalshi mzgavsi ram ar gameordes. Aravin ar ari dazgveuli, amitom saciroa sheiknas efekturi sistemebi.